მადლობა, მოგესალმებით, კოლეგებო. დღეს უცნაური იქნებოდა, რომ მე რაღაცა სხვა საკითხზე მელაპარაკა, რომელიც შეიძლება მე უფრო მაინტერესებს, მაგრამ უნდა გითხრათ ჩემი დამოკიდებულების შესახებ მიმდინარე მოვლენებზე და რას გეგმავრო მე რაღაც თვალში შემოხედვა თქვენთვის შემეძლოს, როგორც ერთი მხარისთვის, ისე მეორე მხარისთვის. თუ გახსოვთ შარლ მიშელის ამბები რო იყო გამოვედი და თქვი, რომ ვერაფერი ვერ გავიგებეთ იმ შეთანხმებების დროს და ძალიან ბევრი დამცინეს მაშინ, რაღაც მიმები და რაღაცები კეთდებოდა. ეხლაც მართალი გითხრათ, არ მესმის, აი როგორ უნდა დამთავრდეს ის კრიზისი, რომელიც თქვენსა და ქართულოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის არის გამართული და იმიტომ არ მესმის, რომ ბევრი რამე ჩემთვის უცნობია რა, ბევრი რაღაცა თეთრი ლაქა მაქვს ამ ბავშვში, მაგრამ დრო გავა და რაღაცნაირად გამოჩდება ყველაფერი. ამიტომ ვიდრე ეს გაურკვეველი სიტუაცია, მე ვფიქრობ, რომ აი ჩვენი პოზიცია ყოველ შემთხვევაში ჩემი და ჩემი მეგობრების პოზიცია იქნება, რომ ორივე მხარეს მოგცეთ რაღაცნაირი შესაძლებლობა ჩვენთან თანამშრომლობის, როგორც ქართულოცნებას, ასე აგენ მეგობრებს გვერდით არიან, ბევრი დრო აქვს, დავჯდებით იქ, დაველაპარაკებით. დავკონცენტრირდებით მხოლოდ საკუთარ თავზე, ისე რომ მოკლედ ამ ჩხუბში მონაწილეობის მიღება ჩვენ არ გვინდა, იმიტომ რომ არ გვესმის ამ ჩხუბის შინაარსი და ძალიან ბევრი დეტალი. არის ორი მოსაზრება, იაგოსი და სანდროსი. მე სადღაც შუაში ვარ, ჩამოყალიბებული არა ვარ. აქედან გამომდინარე, ვინაიდან ესეთი გაურკვეველი მდგომარეობა გვაქვს, იძულებული ვართ, რომ მხოლოდ ჩვენი საქმით დავკავდეთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.